საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრის საკონფერენციო დარბაზში პოეტ არიელ ხარხელაურთან შეხვედრა გაიმართა. ღონისძიებას თბილისის საჯარო სკოლის მოსწავლეები და ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგები ესწრებოდნენ. შეხვედრა საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრსა და თბილისის სკოლებს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში შედგა. ღონისძიებები უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, ცხედა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის. ილია მეორის აღსაყდრებიდან 45 და დაბადებიდან 90 წლის საიუბილეო თარიღებს ეძღვნება. ღონისძიება საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრის დირექტორის მოადგილე დეკანოზმა ბიძინა გუნიამ გახსნა და მის მნიშვნელობაზე ისაუბრა. პოეტმა არიელ ხარხელაურმა მოსწავლეების შეკითხვებს უპასუხა. წელს არის სულიერ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის დაბადებიდან 90 წლის საიუბილეო და ინტრონიზაციიდან 45 წელი. ამასთან დაკავშირებით საპატრიარქოსთან არსებულმა ახალგაზრდულმა ცენტრმა თბილისის 35 სკოლასთან და რუსთავის კიდევ რამდენიმე სკოლასთან დადო მემორანდუმი, რომელიც მოზარდი ახალგაზრდობის სულიერი ინტელექტუალური განვითარების საკითხებს ეხება. ჩვენ დღეს მოიწვიეთ ქართული პოეზიის უთვალსაჩინოს წარმომადგენელი ბატონი არიელ ხარხელაური, რომელიც ძალზე ღრმა არის. ის გახლავთ, როგორც ერთხელ უწმინდესმა ბრძანამ, წინასწარმეტყველი ქართველი ხალხისა, არა პირდაპირი გაგებით, არა საოცარი ლექსთა წყობით, რითაც ის ასე ამდიდრებს საუნჯეს, ქართულ საუნჯეს, იმ პოეზიას, იმ დიდ კულტურას. და დღეს 100-ზე მეტი ბავშვი მოვა სხვადასხვა სკოლიდან, რათა გაესაუბროს და მისგან მიიღოს დარიგება და მოისმინოს მის მიერ წაკითხული ლექსი მთელი თავისი სიღრმით. მე ბედნიერი ვარ, რომ ამ ღონისძიებაში მონაწილეობ და ალბათ ეს არიელი გაფართოვდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით 35 სკოლასთან არის დადებული, მათ შორის ერთი სკოლა კერძოც გახლავთ და ყველას მიეცემა შესაძლებლობა არა მარტო ბატონ არიელთან, არამედ საქართველოს სხვა გამოჩენილ ადამიანებთან შეხვედრისა. დღევანდელი ღონისძიება ჩემი წარსულთან დაბრუნებაცაა. საკმაოდ დიდი ხნის წინ პირველი ღონისძიება გაიმართა, ხალხმრავალი ღონისძიება ამ დიდი წმინდა ტაძარის კედლებში. აქ რომ მოდიხარ და ღონისძიების გამართვას აპირებ, შინაგანად უნდა იყო მზად, შინაგანად უნდა იყო იმდანად სუფთა, რომ ამ ტაძარში შემოღრევი არ შეყვას. ჩემთვის ყოველი შემოსვლა ამ ტაძარში იწყება შინაგანი განწმენდით, სანიტარულ დღეს ატარებ შინაგანი სულიერებისას, რომ ამ ტაძარში შემოსვლისას შენ შეგეძლო შესვლა და თქვა, რომ დღეს მე შედარებით მსუბუქად სუფთა წმინდა შევედი. აქ რომ პოეზიის დღეს მართავ, პოეზიის დღე იმართება, ეს შენთვის პოეზია, მე რა ყოველდღე ვამბობ და ახალ ცემთვის ლექსი არის ლოცვა. პოეზია ლოცვა და შენ აქ როცა ლექს კითხულობ, აი ლოცვას უნდა, ლოცვასთან ახლოს მაინც უნდა იყოს. ყველანაირი ლექსის საკითხო და ყველანაირი სიტყვის თქმა ამ ტაძრებში წარმოუდგენელია, მიუღებელია ჩემთვის პირადად. მე არ შემიძლია არც საკუთარ თავს და არც მაყურებელს არ ვაკადრებ იმას, რაც არეკადრება ჩემს პირადად, ჩემი არ მეკადრება. აი დღევანდელი დღეს ამისი დასტურია. მე დღეს საკმაოდ დიდი პერიოდის აღამოს, მე საკმაოდ დიდმა წლებმა წლებმა განმერზა დღესაც, აი როგ შემოდიხარ ამ ტაძარში, ღელავ და ასე ღელვით უნდა დასრულდება ყოველი საღამო შენი ამ ტაძრიდან გასვლის შემდეგაც. ეწყება ასეთი და მე ციცი როგ მედიხარ და გონია რა რაღაცა ვიღმა, ვალი მოეხადე შენი კითხვალის წინაშე, ვალი მოგადაიხადე შენ იმ სიყვარულის გამო, რომელსაც შენს მიმართულებენ სამკითხველი. აი დღევანდელი დღე ამის დასტურია, ეს ჩემთვის ამ ასაკში განსაკუთრებით, როცა უკვე შენ უკვე დასავლეთისკენ მიდიხარ, ამ ასაკში ძალიან
მომხიბულელია. მიხარია რომ დღეს აქ მოვხვდი ამეგიდით. ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი ბავშვებისათვის კონკრეტულად, რადგან დაეხმარება პოეტებთან დაახლოებაში, იმის გააზრებაში, თუ რითი თქმა სურთ პოეტებს ჩვენთვის. ვთვლი რომ არა მხოლოდ ბატონო ტარიელის, არამედ სხვა პოეტების შემოქმედებასაც თუ უკეთ გაიცნობიან, უკეთესი იქნებოდა. ნამდვილად საყვარელი პოეტია. თან თანამედროვე პოეტიც არის, ცოტა წინა საუკუნიდანაც არის და შემოქმედება განსაკუთრებით მისი მოსწავლეებს ძალიან მოსწონთ. ისეთ აქტუალურ საკითხებს ეხება, ინტერვიუები აქვს ისეთი მოსწავლეებს, ყოველთვის აინტერესებთ და ყოველთვის კითხულობენ და აკვირდებიან. დღესაც რომ მოვდიოდით და მომყავდათ ჩემი მოსწავლეები, გზადაგზა ერთმანეთს აზრს უზიარებდით და აი ასეთ გენიალურ ადამიანთან შეხვედრა იმათვის დიდი სიხარულია. მთელი ცხოვრების მან ძილზე დაამახსოვრდებათ ამ ადამიანის ნახვა.